საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივი 90 წლისაა. არქივის საგამოფენო დარბაზში დღეს არაერთი სადღესასწაულო ღონისძიებაა დაგეგმილი. მოეწყობა ფოტოგამოფენა სახელწოდებით საქართველოს ქალაქები, აქ წარმოდგენილი იქნება საქართველოს სხვადასხვა ქალაქის ფოტო, რომელიც მე-19 საუკუნის ბოლოსდან მე-20 საუკუნის 40-იან წლებამდეა გადაღებული. ამავე თემას უკავშირდება 2011 წლის კალენდარიც, რომლის პრეზენტაციაც ჟურნალ საისტორიო მოამბესთან ერთად დღესვე მოხდება. გარდა ამისა, ეროვნული არქივის თანამშრომლებს საპატიო სიგელებისა და ქაშვეთის ტაძრის სიგელებს გადასცემენ. საქართველოში თანამედროვე არქივებს საფუძველი 1920 წელს ჩაეყარა. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივი დღეს აღნიშნავს თავისი დაარსების 90 წლის იუბილეს და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს გამოფენა, რომელზეც წარმოდგენილი იქნება მე-19 მე-20 საუკუნეების მიჯნაზე გადაღებული ფოტოები საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. გარდა იმისა, გვექნება 2011 წლის კალენდრის პრეზენტაცია, იქნება საისტორიო მოამბი, სპეციალური საარქივო ჟურნალის აღდგენილი ახალი ნომრის პრეზენტაცია და გარდა ამისა ჩვენი ღირსეული თანამშრომლების დაჯილდოება. საქართველოს კათოლიკო.